ძალიან ცხელიც არ ვარ და კუც დაგიწვამს. ვინაი შენ სუთხარი ხვას ნუ იღებს, გაიგე შენ ნუ მელაპარაკება ეგრე. ე, არ გელაპარაკება კაცო, გეჩვენება. რასა უმქარ? ხო, რა იყო, ეგრე ისუნთქავს ეგ. ადამიან არ ვიცი ეხლა ეგ როგორ სუნთქავს, არა ნუ სუნთქავს ლაპარაკივითა. გეგონება ეგ გაისროლეს უყუმბარებიო, ეგეთი ყავა აკამ ჩემისაც. ხო, კარგი ხო, კარგი. კარგი ხო არ უნდა მაგასა. ეგ როგორ გამიბედეთ, კაცო? ე როგორ გამიბედეთ ეგა? შენ ხო გავიგე, მაგრამ აი მხელა ქალი რა მაგაცუნდრუკა შენ შობელწაო შენა. მაგიდე დავადგე, რო გავუყოლოდი და ინფარქტი მიმეღო მემრე? რასაც შემოდი რომ მიმეღო ინფარქტი. უყურე ერთი ამას. კარგი ხო, ეხლა რა უნდა დაამთავრო? რა უნდა დავამთავრო? ეხლა რასაც გეტყვი ჩაიწერეთ ორივე. ჩაწერე რას გვინდა რა ვერ დავიმახსოვრე? მე რა ვიცი, აი კოფიციანტები დამადექით და გინა ჩაიწერე და დაიმახსოვრე და გინა დაიმახსოვრე და ჩაიწერე. აი ეს სახლში ფემინიზმი არ გამოგივათ თქვენ. მე არ მეშლება ქალები პატივიცე, გაიგე? მაგრამ თქვენ როგორც იქცევით, ეგა ფემინიზმი არ არის. ეგ არის თავზე გადაიკურკვლა. მე კარგი, კაცო, ცოტა კულტურულად ილაპარაკე, მიხო? კულტურულადაც ეგრეა, შენ შობელწაღლო შენ. მე სხვა სიტყვა ვერ ავყოლობ აქა. მამინდო მე საკ ლოთობები. ლოთი შენ ძმაც მეყოფა. თორე შენ არა ხარ რას ამბობ? შენ ხო არ გავიგო შენ ეხლა ეხა. დედა, ცეცხლ ნუ გაუსხამ, ხო? დაასხაი დაასხაი. თვითონ რა მაიფუფქება იქა. არ კი ხო. მე მგონი ჯადოს მიკითხავს ესა. თუ რას ამბობ კაცო? მიხო ნუ მელაპარაკება მეთქი უთხარია ემასა გაიგე არ ამსიამოვნებს ამის ხმა მადა იმიკარგავ. ისეთი გეკარგოს მადა რომ ვეღარ გადაჰყლაპ ლუკმა. წევლი ხარო? არა შვილო, მარომ ხო გითხრა, ეგრე ვსუნთქამ. აფერისტია, აი, აფერისტი. ვინ არის? ხო არ დაგაცდიან პირი დაბანაი რა. გოგიტა. ალო. ჰა, აბა გისმენ. ალო, დედო ძია, შენა ხარ? ნუ ჩემთან აერეკამ და მა ვინ იქნება შენ ჩემისავ შენა? მარტო ხარ მანდა? ო, მარტო ვარ. რა გინდა, რა მაცვია ეგეც ხო არ გითხრა? ხო არა, ვინ გვისმენს დედო? შენ რა ბიჭო, ცოტა არა გაქვს, რაიმე ჩურჩულები აქ კაცო. რა იყო ეთომ ხო არ მიგაკაჩავა? ტელეფონში ვერ გეტყვი რა, ისე კიდე ხო ეთოსთან მივიდა შალაპარაკება და ვერ არის კაი ამბავი. ჰა, ამოღერღე რა ხდება კაცო? ტელეფონში ვერ გეტყვი, უნდა შაგხვდე. ბიჭო, რა იგიშვერება განა იგეთ რომ ტელეფონში არ ითქმება კაცო? კარგი ხო, მოდი გადმოდი სახლში ვარ, მოდი. სახლში არა რა, დედო, სადმე გამო ნეიტრალურზე. სადა ნეიტრალურზე, სადა სად მოიდე მითხარ მაშინ. ოქროზია აი კაფეში გელოდები, მე ვკისურნობ, შენი რჩევები მჭირდება. ჩემი რჩევები რამდენად გამოგადგება, ეგ არ ვიცი. ერთ ცოლსა ვარ გაცილებული, კი იცი შენა. მაგრამ გადმოვალ, ოღონდ ჯერ ჩაის დავლევ, რომ კაფეში ძალიან არ გაიწეწო. კარგი ხო. კარგი ხო, მიდი. ე, სულ ბედურია, სულ ბედურია. ვიშ? რა ყველი ვაჭარივით იკრიჭები სამო თუ გინდა და დაჭი. ხო, დავჯდები, ხო. ეგე, როგორ დუბაი შეიხივით აზის და ესენი კი რა დაიდგომიან ქალზე მოახლეები. ხო გეუბნებოდი კიდე გერხევათ მეთქი. არ დამიჯერეთ რა. შენ გერხევა თუ ჩვენად არ იქნები. იქნები რა. ეგე მესმის სიძე. განა ის კი არ არის სიძე, რა ქვია იმა ეგე. ვინა? არც არ დავასახელებ. ჰა, აბა ვისა გულისხმობ? არც სახელ არ დავასახელებ. მა ვისა გულისხმობ კაცო? არავის კაცო, იგრე ვთქვი, მაიტე რა მის წამის ერთი ჩაი რა. მიდი და დაიცხი ხალამო. ჯო, შენ ხო არ გაიგიჟდი ქალო? ჩაი დამისხი მეთქი, რა გთხოვე განა იგე? აგე მიხომ დააკომპლექსა. მარტო ერთი კაცის მომჭირებაშია. ო, აღარ დავდა ესა ეს ნახევრად მკვდარი ესა. ლაპარაკიც დამიშალი აქა. ლაპარაკი არ დაგიშლი, საერთოდ გაგაგდება ქედანა. გაიგე შენა? ხა კარგი ეხლა მიხო, დედამ რაღა დააჩამა ეხლა. შენც გეხება ეგა. მიყვევი შენ და შენი ძმა. მერე სახლი წინ წაფარე და გამოვაკრავ და მივაწერ ზედა რომ აი ეხლა ცხოვრობდა, მოღვაწეობდა და ნერვებს აიღუნამდა მეთქი. ყარაბუღანთ გოგია ცოლი და ორი ცალი გაუგებარი მისი შვილი არცება თქო. კარგი ეხლა გეყოფა ხო? წავედი მე. სად მიდიხარო? მივდივარო, წავალ სად მე ვერა. და ხო მოხვალ მიხვალ? არ ვიცი. შიშ იოხერი ხარ. დაიცა ბიჭო, მეც მოვდივარ, დაიცა საქმე მაქვს. არ ვიცი, სადამდე მეყოფა ეს ნერვები, არ ვიცი. მოდი წნევა გამიზომე რაღაცა ვერა ვარ, შვილო, კარგად ვერა ვარ. ხო. ჰა, რა იყო, წაგიგდო ეთერა შვილიშვილმა. ჭუმად დედო, ჭუმად, ვინმემ არ გაიგო კაცო. ვინ უნდა გაიგო ბიჭო? მერე ხედა მარტო მე და შენ ავზივარ. მოიყე ერთი წვნიკათ რა მოხდა აბა? რა ვიცი რა, ძალიან გაღიზიანებულია ეთუნა. ჩემი დანახვა არ უნდა კაცო, რა უკან აღარ ვიცი რა. და ეგ სულ მაგეთი არ იყო, ეხლა აღმაჩინე. ეგა სხვა იყო. მაშინა უარზე იყო, ეგრე არ იყო. ეხლა ძალიან ტაფტალოგია კი მიაწყე შენა, მაგრამ არა უშავ რა. ბიჭო, ესე იგი, ადრე სხვანაირად აქ ცოფამ და ეხლა სხვანაირად აქ ცოფავს, თუ რა ხდება ვერ გავიგე, კაცო. რა ვერ გაიგე დედო. ადრე არ უყვარდი, ეხლა კიდე უყვარვარ, მაგრამ ვერ მიტანს რა, ჩემი დანახვა არ უნდა. იქ ციალასთან ერთად ლობიოს არჩევს და იცინიან. შავალ ოთახშია და ქაჯი ხდება ეგრევე რა. ბიჭო, რავი ძმაო, აბა რა გიშველო. ეხლა ბევრი გოგოები რო გვქანდე, მოხვიდოდი და შაგიცვლიდით, მაგრამ ეგ ერთი ყავს ძმაო და რა გავაკეთოთ? თან კიდე ხო იცი მიხოე როგორი პრინციპი აქვს. ჟმოტი ზაურაი მაღაზიასავით არის ეგა გაყიდული საქონელი უკან აღარ მიიღება. ისა და საგარანტიო გავუვიდა ა? რა საგარანტიო? დამცინდა რა თედო, კარგი რა. არა გიყო შეჩემისავ შენა რა. დედო, გეხვეწები რა. დე ელაპარაკე ეთუნას რა. თორე დავკარგე ქალი რა. ბიჭო, შენ ალაოთ ხო არა ხარ კაცო? ჩემზე ექვსი გამექცა იმათ ვერ დე ველაპარაკე და სხვისაი როგორ დე ველაპარაკო? მაგასაი ჯობია ძმაო, მარო დე ელაპარაკოი. დედა მაინც უფრო გაუგებენ ერთმანეთ. რა ვიცი, არ მინდა რომ ოჯახი შავაწუხო და. მამე ვინ ჩემი შენა ჯიგარი ხარ ო? არ ვიცი ძმაო, არ ვიცი რა. კარგი, წავედი რა, მე მოვიფიქრებ ისევ რამესა. დაჯედე ეგრე, სად წახვედი კაცო? ჩემთან დარეკვი მეტი ვერაფერი ვერ მაიფიქრე და რისი მამფიქრებელი ხარ შენ? დამაცა ცოტა ხანი. რა სახე გაგეგა, ჰა? აი მე დიდხანს ვეღარ გიყურებ ეგრე. კარგი, დამანებე თავი დედა. ხო გითხარი, დიდხანს ვეღარ გიყურებ მეთქი. უკვე ამევსო მოთმინების ქვაბი. ქვაბი თუ ფიალა? ფიალა დიდი ხანია ემევსო და თუ ქვაბი ამევსო, აი მერე ნახე შენ მიხოს აი სამი კაცის ნაცემს რომ დავამსგავსებ. მე აი მე ხო შეიძლება რომ ამ ოჯახში ერთხელ მაინც იყოს სიბჯვირე და არავინ არ აჯაჯღანებდეს. ხო შეიძლება არა? ეგეთი ოჯახები შვილო სარეცხის ფხვნილსა და იეგურტის რეკლამებშია. კარგი რა, დედა, კარგი რა, კარგი რა. ეგრეა, შვილო, ეგრეა. მიხოსა განა არ უნდა დაუთმო. განა იმას გეუბნები, რომ ნანულასავით გახდი მეთქი, მაგრამ ძალიანაც ნუ გააკნიაზებ. ჰა, რა ხდება, აბა? დაბრუნდა თითელო კაჩი, პატრიარქატი, ჰა? ყავხართ მიხოსა მათრახის ქვეშ, ჰა? გაცუმ ეხლა მარო ესა თორემა, აი ტრასაზე გაჭყლეტილ ზარბს დავამსგავსებ, იცოდე. რა იყო ითერ ვიხუმრე? მე რომ გამეხარდა მიხოს მოსვლა, ისე იხაროს ჩემმა ოჯახმა. ისე კოლას არ აწყენდა მიხოს მასტერ-კლასები. როგორც დესპოტი კაცი არ ვარგა ოჯახში, ისე არ ვარგა ჩვენიცა. აფსუს, ჩემო გოგია, რა ოქროს შუალედი იყავი. ე მართლაც კარგი კაცი იყო რა. დაასხი ეთერ, მოვიგონო ჩემი გოგია. მე შეგაგასხმენდება არა ნანულ, გიგე ხახვი შენ რა მირჩიე მწვანეს კიდე მე დავჭრი. აბა მიდი. რას ამზადებ გოგო? რას ვამზადებ და ქათ მისვმი, ასეთოე რო უყვარს იქნება და დღეს მაინც გადმოვიდე იქ. მაიცა კაცო, რაც მამამისი დაბრუნდა, მას მერე არ მოსულა? არა, შეგვატოვა ამ გაგიჟებულ მიხოსა და წავიდა. არა და ყველაზე კარგად ეგ აწყნარებს ხოლმე მიხოი. ე, რა ქნას ეხლა გოგომა? ახალგაზრდა ოჯახია აქ. იქ ატრიალებს. მამამისის ოფოფები რო არ უნდოდა, მიტო გაყვა გოგიტას. არა, მე რაღაცა სხვა რამეში მგონია საქმე. ციალამა ეტყობა საჭმელში რაღაცა ჩაუყარა გოგოსა და ჩვენი თავი შეაძულა და იმიტომაც აღარ იყურება ჩვენსკენა. რეებს იძახი დედა, რეებს იძახი ხალო? კი არ კი რა ეთერ რა, საიდან იცის ციალამა ეგეთები? შენ ხო ბევრი იცი ნანულ. ჩემი სამყოფი კარგად ვიცი. აცადეთ რა კაცო, ახალგაზრდები არიან. მაგათ იმის მეტი არაფერი არ აინტერესებთ. მოიბეზრებენ და გამოვა ეთოცა. აბა რა იქნება? ეხლა მაგას ველოდო მე, ეხლავე დაურეკე. გადმოდი თქო, აი შენ რო გიყვარს, იმას გიკეთებ თქო. ეთო, ეგრე უნდა შვილო, არ უნდა გვიკითხო? ო, დაიწყე ეხლა კაცო, რა გინდა გიჭირთ რამე? რა უნდა გვიჭირდეს, გო? ო და დამანებეთ კაცო თავი რა. გო, მამაშენი რო გვცოფავს აქ ყოველ დღე და გვცოფავს, შენ შენი წილი ცოფი არ უნდა მიიღო? გადმოდი. იგე შენ რო ქათმი წვნიანი გიყვარს, იმაი ვამზადებ. ო, მეტი საქმე არა მაქვს, მაგრამ გადმოვალ ხო, მომენატრეთ. ხო? ხო, ქათმის წვნიანი არ მინდა. აჯაფსანდალი გვაქვს? ეგ არ მინდაო, გო, აჯაფსანდალი მინდაო და საიდან მოუტანო ეხლა? აჯაფსანდალიო? ვაიმე, ქალო, გოგოს აჯაფსანდალი უნდა და მე აქ რის დვინა ვარ, ვაიმე, ახლავე მოვიტან ამ დილას ჩემ კმაზე. მაინც ამოვალ. მოვალო. ვაიმე, ძლივს არ გამოგვადგა ეს ნანულაც რაღაცაში. ხო. ვა, ეც ვინ მოჩულაო, ვინაო, ძიასქალი მოჩულაო, ლოგულახანო ძიასქალო, ცაკაპოს ძიამო ლოგულახან. ყველა კბილი ერთნაირად ამოგიღეს, რანაირად ლაპარაკობ ჩაკაპოს ძიასქალო. გეფერები შენ შობელ ძაღლო შენა რა იყო არ შეიძლება? მე ენატრე ბიძა შენს. თუ მოგენატრე სახლიც იცი, კარიც ეზოც და გადმოხვიდოდი. მე კი გადმოვიდოდი, მაგრამ შენ არ მეგენატრეთ? ან მე, ან დედა შენი, ან მამა შენი, ან ხო, ჩამომithვალე ეხლა მთელი ოჯახი. ჰა, ღო მოვედი. შვილო, ძალიან მეჩვენები შენ აძაღლებული და მშვიდობა გაქვს? აძაღლებულები ცოლებში მოიკითხე შენა. ვაიმე, რა იყო გოგო, რამ გაგამწარა, რამ გაგაცეცხლა? რა იყო, გოგიტასაც ეგრე ელაპარაკები? ვინც ნერვებს მიშლეს, ყველას ეგრე ველაპარაკები მე. და მერე მე რა დაგიშავე რომ ამდე ქაქა? ა, შენ რა დამიშავე? რა დამიშავე და კაიო ხერი ხარ შენცა გაიგე და ეგ დამიშავე მე აეგ, ხო? იზი ცეცხლია. სახლში არიან? ო, მიდი სახლში არიან, მიდი. შენ არის ეს თავი მატულზე, ამ ნერვები. სად არის ეს ნანულა თავისი აჯაფსანდალითა? აი თბილისიდან რომ გამოგვეძახებინა, სკუტერით აქამდე მოიტანდნენ. მოიტან, რო რა დაგემართე შენ კიდე? მე რატ უნდა შვილო ამდენი ხანი აჯაფსანდალის მოტანასა? შეიძლება კოლამ გამოსვლიპა და თავიდან აკეთებს ეხლა კიდე. იმე მე ხი კიდე ეცეს ამ კოლასაც. იგე, მოვიდა ჩემი გოგო. იმე გინაცვალოს ბებო შენა. მამა სად არის? მამა არ არის, მაგრამ ჩვენ ხო ვართ, კაცო. ძალიან კარგი. კიდე ცვალი, შეჭამ რამე შვილო? რა გაქვთ აბა? ხო გითხარი რომ ქათმის წვნიანს ვაკეთებ მეთქი. და მე ხო გითხარი დედა რომ არ მინდა მეთქი. კი, მერე რა გაყვირებს და რა აგრესიული ხარ, გო, რა გჭირს? და როგორ არ ვიყო აგრესიული აჯაფსანდალს შენ პირდით და არ არის. ვაიმე შენ პირდით შვილო და იქნება. ცოტა აგვიანდება და ვაიმე რა მოუვიდა მაგ ქალს კიდევ რა არის ესა? ნანულას მოა აქ? ხო, მაგრამ. კაი, დაველოდები. შვილო, რა იყო? პახმელიაზე ხო არა ხარ? არა, განა მამაჩემი ვარ, უბრალოდ სანამ აჯაფსანდალს მოიტანენ, ჟავეს შევჭამ, რა ვიცი. ვისი გაკეთებულია, რა გაემწნილია? ვისი გაკეთებული უნდა იყოს, რო მე ჩავდე რა, სულ ეგეც არ ვაკეთებ? არა, რაღაცა ძალიან მესია. ალო, გოგი. ეხლა არ მკითხო რომელი ვარ, თორე არ ვიცი რა ვიზამ რა. არა, კაცო, გიცანი, ო. მანდ არის ეთო ეს ელაპარაკე? ო, ველაპარაკე. ერა დღეში ყოლიხარ შეუბედურო შენ. ეგე თოლე თან შავხვდა წეღან და იგეთ დღეში ჩამაგდო მეტი არ შეიძლებოდა. გაგინა შენცა. არა ბიჭო, მე რა მაგინა, ბიძა ვარ მე მაინც და. რა იყო შენ გაგინებს ხოლმე? ხო, მაგრამ საშვება თედო. შეუბედურო შენა. მოკლედ მე როგორც დავასკვენ ძმაო, შენი ცოლი მარტო შენზე კი არა, მთელ სამყაროზეა გაბრაზებული რა. აა, ესე იგი ეგა ჩემი ბრალი არ არის, არა? ეხლა მთლად შენი ბრალი არ არის, მაგრამ სადღაც შენი ბრალიც არის. მოკლედ ძმაო, ჩემი დაკვირვებითა, ეგ ან ღრმა დეპრესიის ბრალია, ან კიდე მწვავე ფსიქოზისა. ეგ ეხლა დაკვირვების ქვეშ ამყაო და საბოლოო დასკვნაზე მალე დავდებ. ო, რა ვიცი თედო რა, მე კი მამქალა ნერვიულობით აღარ შემიძლია კაცო რა. სად არის ეხლა, სადა? ეგ შიგნით არის ეხლა შესული, რავი, ქალებს აი ცოფავს და მოკლედ შევალ და დეველაპარაკები კი. იძახე რა. კარგი, ხო, კარგი, აბა. ეთო. გოგიტა როგორ არის? გოგიტა არა ისა, მე რა ვიცი. ეხლა არ გამაგიჯო, გაღლო. არ ვიცი რას ექვია, მაგრამ რაღა იცი. დაურეკე და კითხე. შენ რაღაცა ძალიან გაღიზიანებული ხარ. შენ რა, არ ელაპარაკები? რო ველაპარაკები, იმიტომ ვარ გაღიზიანებული. ნერვებს მიშლის. ისეც რას აკეთებს, რომ ნერვებს გიშლის, ხო? რასა და არაფერს კაცო, ისე მიშლის ნერვებს. აქა რაღაცაშია საქმე. აუ, თავი დამანებე რა. მე არ ველაპარაკებიო და ნერვებს მიშლისო და. არა, რაღაცაშია საქმე. აბა წამოდი იქით ოთახშია ერთი წუთით გაგესაუბრები. მწნილის ჭამასა მერეც მოესწრები. რაღაცაში მინდა დავწმუნდე. წამოდი აბა წამოდი. დაიცა რა. აბა ნახეთ როგორი აჯაფსანდალია. სპეცზაკაზია. საიდუმლო ისინი აქ რა ქვია ინგრედიენტები. აი მისთანა აჯაფსანდალს მსოფლიოში ორი კაცი აკეთებს. ერთი მე და ერთი მოგოდა. მთებში მომიტანე. წამოდი შვილო, წამოდი ჯერ იქით ოთახში. კაცო, აჯაფსანდალი გაცივდება. უიმე, ცივის გემრიელია შვილო, წამოდი დროზე, წამოდი აქეთ, მოდი აბა. აჯაფსანდალი მინდოდა მე, რა გინდა? სულ ეგრე გაღიზიანებული ხარ? ხო, რა იყო? დიდი ხანია? არა, რა იყო? მწნილი როდის აქეთ შეგიყვარდა? და როდის ამძულდა ქალო? თუ იყო მაგიდაზე ვჭამდი და თუ ღება მეზარებოდა და რა იყო რო? გოგიტასა რო ხედავ, მაშინა ღიზიანდები თუ ისედაცა? გოგიტას რომ ხედავ, მაშინა ვღიზიანდები. აი, კონკრეტულად რა გაღიზიანებს? დეზოდორი რო ასხია, ეგ მაღიზიანებს. მე ის დეზოდორი შენ რო აჩუქე? ხო, რა იყო? უიმე, შენ ხომ მოგწონდა შვილო და იმიტომ აჩუქე. ეთერ, აღარ იტყვი რა გინდა? აიმე, მე ხვდები შვილო? ვერა. აბა აქეთ მაიწიე. ნუ ღიმა მეცი აქა. რავი, ერთი კვირა. მერე? აიმე. ორსულათა ვარ. ვაიმე, შენ კი რა ცოლოს ბებუა, შენ კი რა ცვალეს შენა. დაიცა კაცო, რომ მიადექი და სჭამ, ეგ ეთოს არის. აგე სხვა რაღაცები შეჭამე. კარგი ქალო, ამიმეტი რა აქ ნანულა? მოვა და ახალგად მაიტანს. ხო, გადავიდე უთხრა რომ მაიტა კიდე მამეცი მეთქი ის თედომ შეჭამაო, შენ გიჟი ხო არა ხარ ბიჭო? მე რო შემოვალ აი ეხა, ბუზი გაბრელი სხვა უნდა ისმოდე. ყიამათში ბუზი საიდან მოგიყვანო კაცო? გაჩუნდი ბიჭო. რა არის ქალო? აჯაფსანდალი უნდა მაჭამო, ხოცები? ხო, არის კიდე რაღაცები კაცო, ეს ეთოს გადმოუტანა ნანულამ. ეთოსა, აქ არის ეთო. ხო. ნაცვალოს მამამა. ეთო! სად არის? იგე? კიდე ცვალე. სადა ხარ შენა ეთო შვილო? თუ მაგასთან ერთად რა გინდოდა რა ვითომა შიგნითა? თუ ეხლა რო იცოდი შენ რა მაგათი მაიმუნობრივი ამბავი და გერიდება ჩემთან ჩახუტება, თუ როგორია საქმე? მიხო,. აი ეხლა შენ ისას თქვი, რა გაგიხარდება რომ ეგ წყენა დაივიწყო? აი ახ კიდე მართლა შენი პანაშვიდი რა გამიხარდება? გასერიოზულდი კაცო, სერიოზული ამბავი უნდა გითხრათ. აი ცეთი რა უნდა მითხრა? ეთო მიდი შვილო, მიდი უთხარი და მოусმინეთ თქვენა თედო შენცა და მარო შენცა, მიდი. ორსულათა ვარ. რა თქვი შვილო გაიმეორე? ორსულათა ვარ მეთქი მამი. ვაიმე. კიდე რა ბიჭო.